სამი წელია უკვე ჩვენი დირექტორი აწყობდა აწერდა წერილებს, ბევრ წერილს წერდა, სადაც იყო მითითებული, რომ ჩვენი სკოლა არის ავარიული და გვინდათ, რომ რამენაირად დაგვეხმარონ, ან ააშენონ ახალი სკოლა, ან კიდევ კი ბატონო, რატომაც არა კაპიტალური რემონტი გაგვიკეთონ მაინც. მაგრამ სამი წელია მარტო გვპასუხობენ, რომ დიახ, მოვალთ, რამეს გავაკეთოთ, მაგრამ არანაირი შედეგი ჩვენთან არ მოსულა. Сейчас 250 учеников, они не хотят здесь учиться. И свои матери, отцы тоже не хотят. Это не школа. Никто на себе не возьмет, что живо останется. Если дети в школу не ходят, кто будет отвечать? ძირითადი მოთხოვნა მოსახლეობის დღესდღეობით არის ის, რომ სოფელში აშენდეს ახალი სკოლა. არ არის რეაბილიტაცია, რეაბილიტაცია არ უნდა. Ist ein Schu mir der Brotze. Չհայտնվեց այն 24 դպրոցների ցանկում, որոնք ենթակայ են վիրանորոգման։ Քաղաքապետի պատասխանը այսպես էր, որ ծեր դպրոցին մենք ինչ կանել, որ նախադեսված գումարից հատկացնեինք, անհնար էր մեծ աշխատանքներ կատարել։